ზომა გვინდა ის? 190, 190-ზე? 90, 160-ზე მე მგონი, ხო? ხო. მოკლედ არ მახსოვს. ისე წამოვედი. ნახეთ როგორ ხდება ადას. ხელი მოკიდეთ მამას. გეგა. ნახე. როგორ უხდება. ადა მოიხედე? თქვენ მატრასები გაქვთ? აქ ძვირია. აქ ძვირი. ესე იგი გვითხრეს 600 და 450 იქ, რო გაჩვენეთ ეხა იმ შენობაში. წამოდით. მაგრამ ის 800-იანი კარგია. მადლობა, მადლობა, გაიხარეთ. არ ვიცნობთ, მაგრამ ბავშვები დალოცეს და ძალიან აი როგორია იცით ამის მოსმენა ძალიან კარგი. ძალიან. 14 ლარად ხალხო აქ ვერ იშოვი მსგავს კი არა და რას იშოვი ორეულს 14 ლარად? მაიკაში ვაძლევ 18 ლარს წარმოიდგინეთ. და ეს ორეული მაინც არის. ადა, როგორ მიდიხარ დე? ქუჯინ მუხა. მუსორთն ქუჯინ. გაიხარეთ ასევე თქვენც. მე როგორ მინდა დღეს? როგორ მაიკა. როგორ მაიკა მინდა მე. ნაზის ხე რა ლამაზია. მაიკა მინდა მე. აჰა. კივი მიყვარს. მე ბაზარი. მეშველა ხალხო. გეტყვით რატომ ეშველა? აი ეს ვიყიდე. არ ვიცი როგორი იქნება, მაგრამ 20 ლარად. 21 ღირდა, მაგრამ არ მქონდა მეტი ხურდა. 20-იანი მიმეც, მაგრამ არაო, არ გამიხურდა იმ ქალმა და მქონდესო 20-ად. სუნი კაი აქვს. გემო არ ვიცი. ეხა უნდა მოვასწრო უცებ ხომის გაკეთება. ლობიოს გავაკეთებ და თევზს არა მგონია დღეს მოვასწრო, იყოს ხვალისთვის. ეს სამი ცალი პური თბილი. იქვე ცხვება და იქ ყიყინობს მუხა უმეტესწილად ხოლმე. მატრასზე ზუსტად ზომა გვჭირდება რომ ავიღოთ. მე სხვას ვამბობდი მუხრანი სხვას და აბა ეხა მეტრა იყიდა სანტიმეტრი რა, რა ვიცი მე საზომი და იმას იზამს, გაზომავს ეხა და აბა ვინ აღმოჩნდებით სწორი. 160, 155-ზე, ანუ 160-იც გადის ზომა, ესე მქონდა მე სენსესზე მაშინ მიწერილი და აბა ეხა ვნახოთ. ჯიმი ბრენდში ჩანთები იყო ხალხო იაფად. მომავალი წლისთვის ორივეზე ხომ მაქვს საყიდლად 25 ლარად ისეთი კაი ჩანთები იყო, მაგრამ მოკლედ რა სკოლა რომ მოუწევს მომავალ წელს 40 ლარად ვიყიდე გოდეზე პირველ კლასში რო წავიდა და თურქეთში 35-ად. ესეთი მაიკები ვიყიდე მუხას. ერთი თეთრი, ერთი შავი ხუთ-ხუთ ლარებში ქონდათ ეს, აი. ჯიმიში. ვსო. მორჩა ამით. წამლები რო დამჭირდეს, უნდა მე ვიტოვო ცოტა. აი. 160 190-ზე. 190-ზე? 160 190-зе. ო, მერე? წამოღებული იქნება რა, რო ხატავია რა. წადი. სად წავიდე რა, მე არ გითხარი? მე ხო გითხარი. შენ რა მითხარი რო? წამომიმოდლე. რატომ უნდა წამომეღო? იმიტომ რომ სწორი ვიყავი. სწორი იყავი შენ იმაზე, ორ მეტროზე. არა, 160 190-ზე რო თქვა. თვალით ეს მომწონს მე მუყურე მუხრანი. შენ მე რო გეტყვი, მერე არაფრით არ როგორ აღიარებ. შენ სხვა ზომას ამბობდი და არაო კაცო, აგერ მე ეს ზომა მივწერო და. ის 180 160-ზე იყო, კაი 10 სანტიმეტრი გინდა იქ იყოს გინდა. ო, ჩამოაჭრიდი. ჩამოაჭრიდი არა, პატარა გამოდიოდა. გაურეკე ეხა იმ ბიჭს, რომ მოვალო. არაფერს არ მივალ მე ახლა. ახლა არა, ამ დროისთვის მოვალო უთხარი რა დროც. მე ხა ღოლი უნდა დავდგა უცებ. შენ ხარ ცუდი, რატო იცი მომაწოდე ის? წყალს არ ვალევინებ ხალხ. მომაწოდე და თასი იქეთა, მოვიღო იქიდან გავრეცხო ღერღილი. შია! შია! გავიკიჟე უკვე. მე მეძინება რაც. ერთ რაზმა ხო და მე ყოველ ღამეს რო ვათენებდი როგორი გოგო. შენი სურვილით ათენებ. სურვი დედო სხვა გზა არ მქონდა მერე და ერთხელ რო ვთქვი კი. მერე მქონდა სხვა გზა, ღმერთო დიდებულო. სხვა გზა. შენი სურვილით აკეთებდიო, ხუთი თვე რო ღამეს ვათენებდი ყოველ ღამეს, არაფერი, თან დღეს არ მაძინებდა. ვიაროთ, იქ წავიდეთ, აქ წავიდეთ. ხო და წარმოიდგინებ და ერთი ღამე გაათენა და კვდება სულ ეძინება. უცმინდური კაცი. შენ მარკეტში იყავი და მე 1000 მაქვს საფიქრალი. კაი ბიჭო, რა გაქვს საფიქრალი? მე არ მქონდა საფიქრალი. რა გქონდა საფიქრალი? შენ გემოზე მაინც იყარ ბიჭო, სუზი ხარ. სულ გაზეკიდა ტრაგზე მაბრძოლი რო გაგიშვება. კაი, ავდგები, გავალიქეთ, გავალაქეთ. ამეს ვიზამ. დედა როგორ შია ხალხო. ეხლა ლობიოს ვუცემ, მოხარშულია, მწვანილს ჩავყრი. ხახვი, ნიორი, სუნელი რაც მე მაქვს. ხო და ერთი თეფში ხომი არ მეყოფა. გავსკდები დღეს. ისე ამას არ უნდა არაფერი. გაიცხიდი ღერღილია, რა უნდა? აი ასე. გავყაროთ ამაში. მეტი არ მოდის ეს წყალი ნაპოვნი. ორასი ლარიდან იწყებს. ხალხო. აი მატრასი რო არის ხო იცით და მერე აი ამ რაღაც ადეს რა ლეიბილი პატარა 388 ლარად. ერთგან სხვაგან 800 ლარი რო გითხარით თუ 600 გახსოვთ? ხო, 600. 450 და 600 გითხრა სხვაგან. ისეთი მატრასი იმ ბიჭთან ეხა ჩვენ 200 ლარად ამასაც გავგზავნი. წახვალ? ამასაც გავაგზავნი. კაი, კაი ბიჭი ხარ, სიმონ. ჩემი დედა იას ფივცავა. დაგვავიწყდა გასაგზავნის წაღება. გოდენ ამ ცეცები არ დაყარო. კი, მოკლედ ყოფნის ეს წყალი ამას. ეხლა ეს ლობიო. დედა. რამდენი ხანია არ ჭამ? 5 საათამდე. ა? 5 საათამდე რამდენი ხანია არ ჭამ? ჯერ სადა კაცო 7-მდე. 7 არ უთქვია იმას. 7-ის ნახევარი გითხრა იმ გოგომ. სი ასე მდას გულს გიმახენ თუ რა თამაშ 6-მდე ვარო იმ ბიჭმა, 6. 7 საათამდე როდემდე ჭამ მეთქი, შე გახეთ გიგო. აგვისტოს 25 აგვისტომდე. 25 აგვისტომდე. ო. რა არის? გაკეთებენ ხო თუ რაშია საქმე? გიხარია? ოი, გოდერძი ეს პარკი რო გახიე? ნელები მეშილება, არ მაქვს ამდენი პარკი, ბიჭო. გაგეხსნა. უფ. ღმერთო. მართო დიდებულო. დედა, ეხა ეს ყველაფერი რომ მოსასწრები მართლა ნერვებზე ვარ. ჯანდაბას, კაი, ეს ჩავყარეთ. იმედია ეყოფა. რაიცაც ერთ წამი ვიდეოს ავტვირთავ მეთორე, იმაზე ატვირთვაც არ მიმიცია, ისე მაქვს. აგერ ხომი. ცოტ-ცოტათი დუღს. გაზი მოთხუპნულია, უყურეთ? მარა მოვედი თუ არა საჭმელს შევუდექი, იცით, ისე გავიქეცი, რომ მხოლოდ ოთახებს მოусვი, რომ დავალაგე. აქ კიდე ეს ლობიო უყურეთ რამდენი მაქვს. აი ასე. ნუ კი ვიგოგო. მოკლედ, იქ ასე ლობიო გავაკეთე. ხომი დედა არ დამეწვას, ჩავზილე. დედიკო ეს? ხო, დედიკო. ეს კიდრის მწნილი გავხსნათ. რატო თამაშობ, გოგო? ეს ჩემია? მაგება. არაფრის. ყველი დავჭერი და ძალიან გემრიელი გამოვიდა ეს ორია ჩემი, იმიტომ რომ ეს მხარე მიყვარს ძალიან. მეტი ბავშვები არ ჭამენ, გოდე და მუხა. მინდა პირსახოჩი. პირსახოცი არაა მაგი. ამას არ ხმარობენ ესენი, მაგრამ მაინც დავდოთ. 1 2 3 4 5. დედიკო უყურე. ჩემი მწნილი. დედი! 3 2 1 go! Oh, არა. 1 2 3 4 აი როგორი კამკამაა. 5. ხუთი, ხუთი, ოღო, ძალიან მაგარია. მგონი ეს კაი, ოღონდ წამალი არ დამისხა, არ მაქვს მეტი. მე მგონი ეს გვინდათ. მე გამოიწიე, ძალიან მიყვარს ეს ნიახური. გოდე, დაადებინე და წამალი არ დაისხას, თორე არ მაქვს. ასე. კიდე. დედიკო, რა თქვი ისევ? იმას დაადებინე, წამალი არ დაასხას მეთქი. აი. ესე გამოიყურება ჩვენი მწნილი. გეგას დაუდოთ ეხა კიტრი. აქ ჩავტოვე კიდე სოდა, რა თქმა უნდა. ის ვერ მოვასწარი. რო იცოდეთ. და პური გვინდა კიდე გეგასთვის. აი ეს. ბევრჯერ სულ ჩხუბობ ხოლმე, რომ აი პარკი არ გახიოთ, ისე ამოიღეთ ეს ისა რა ქვია. ხომი ჩავზილე ეხა და ლობიოც კი თუხთუხებს. ლობიო ისეთია, როგორიც მე მიყვარს. ბევრი მწვანილებით. ხახვი არ ქონდა ბევრი, მაგრამ ერთი და სულ ცოტა, ისიც პატარები. ეს გეგას. კიტრი. მუხა წავიდა, მამამისი მას გაუგზავნის, 5-ზე გადის მანქანა, მარშრუტკა და მატრასსაც წამოიღებს ქემაინც. მერე თმის შესაჭრელად მიდიან. ხო და 7:30-ისკენ ყავს იმ გოგოს დამარებული თმის შესაჭრელად. კიტრი გაქვს? გეგასია. გეგასი?. ეხა თუ მოვიდა ის კაცი, მომიწევს ჩასვლა ამოტანაზე. ესენიც მოითხოვენ, ბარეღამ დავჭრი, ოთხი ვიყიდე და ოთხივეს დავჭრი. ლეიბების არ ნერვი ბალიშებ ყველაფერი გარეთ გავყარე. იმდენი კალიები გვყავს ხალხო. სულ შემომყვებიან ხოლმე იმაზე, ან ლეიბზე, ან იმაზე, ან იმაზე, კიდევ კაი მერე მაინც ვამჩნევ. ახლა გავუშვი. კარგი, ეხა დავდოთ პური. მე არ მინდა ეს. გეგასთვის. შედი, შედი. ამოვრეცხე, რაც ამოსარეცხე მქონდა. არ არის. ეს არის. დედი, ეს არის ჩემი. თევზი ვერ მოვასწარი. ასე რომ არ ამშავს. ეს არის ჩემი. შემდეგისთვის გამოგვადგება. მე მინდა ეს. ამაზე კოლზი მედო ამ თეფშზე. მეტი კი არაფერი. ლობიოს კოვზი. მე მინდა იმიტომ ეს კიტრი. ეს არის ჩემი. ამით მოვიყო. ადა, დაცადე გეგასაც კაცო, გეგა მოდი. ადა, ეხა ნუ ჭამ ერთი წამი, მოვიდეს გეგა მშიერი და მრჩება მერე. თქვენ ყველაფერს ჭამთ და ის ვერ. კარგი. სულ ამ ლობიოს არ უნდა ამდენი, კი აღარ დავწვი. აი ასე. დაგისხა გოგო ლობიო. გინდა? აი, რაღაც ესეთი თეთრი ღია ფერის გამოვიდა უფრო. ლობიო, პური მოატეხე? უყურე? მა, არა. კი დედა, პურიც უნდა დააწაწუნო და მერე კიტრი მიაყოლე. მიდი. კაი, ეხა წყლის ჯიქები. ფუქენი. ცოტაზე რო დააწაწუნებ, სულაც არ არის ცხელი. ახ, ეს ჭიქა სულ არ მახსოვდა. ეს და ეს. ეს ჩემია? აი ასე. აი ნახეთ, ასე ედება ეს ერთმანეთს. აი, იმიტომ რომ <coughs> თითოიანია და აი ხალხო, ვიყიდეთ და დავისვენე. აი 200 ლარად. 200 ლარად ძვირფასებო. აი ზომა აგერა წერია 160 190-ზე. რა ვიცი, ცუდი არ არის. ისედაც იმას იზავდა ადამიანი, მაგრამ არა, მეშინია რომ ბავშვებმა არ გამიფუჭონ. ხო და? ასე რომ, რა ვიცი ხალხო, როგორი ბედნიერი ვარ, ვერ წარმოიდგენთ. ის უცებ გავიტანეთ გარეთ, გავწმინდე ქვემოთ ეს, სადაც იდება, გავწმინდე და აწი არ ველოდები მტვერს და რამეს. კი, აქ ადგილები არის იქეთ-იქეთ შუალედებში ცარიელი, მთლად ისეთი დიფტი არ დევს აქ. სწორი ზედაპირი არა აქვს. იმიტომ რომ იცით რა ცალაგია ქვემოთ, ჩვენი ლოგინი რო დავშალეთ, იმისი ისინი დავალაგეთ. თორე არ ქონდა აქ ამას, სარები ელაგა. აი, ესენი ჩვენი ლოგინის არის. აი, უყურეთ. მთავარია სუფთა არის ეხა და არ შემზიზღდება დაწოლა. მეტი ჩემი ლეიბებია ესენი ის სუფთები მაქვს და ვსო. როცა ეხა უნდა დავალაგო. გარეთ მქონდა, მერე ლიკა მყავდა, საჭმელი გავაკეთე რაღაცა და დალაგებული არ მაქვს. მითხრა რომ წაიღეო თათიაო ლიკამ ეს ლეიბები და ერთიანს გაგიკეთებენო ამ ორისგან 25 ლარი გექნებაო, დასამატებელი მეტი არაო. ასე რომ ვფიქრობ, რომ წავიღო და გავაკეთო, იმიტომ რომ 95 თუ 90 ლარი მითხრა იმ კაცმა და მეძვირება, აქ მიდევს ქვემოთ გოდესი ლეიბიც აქ დალაგებული არ მაქვს. ხო და ყველაფერი შემოვყარე და ადამიანს მარტო ვერ დავტოვებდი, იმ წუთას მოვიდა, ასე რომ ყარით გამომასპინძდი, თან ხომ მქონდა გაკეთებული და ესე მივიწვიე. ეხლა ვჭამეო მეცო, მაგრამ მაინც არ მაინტერესებს თქო და ვჭამეთ. მთავარია მაქვს.